სანამ სიტუაცია სოფლიოში ამდენად დაიძაბებოდა, სანამ ომი დაიწყებოდა, მანამდე მქონდა ეს იდეა, რომ უბრალოდ მინდოდა, რომ რაღაცნაირად მეჩვენებინა რუსეთის აგრესია, მაგრამ მინდოდა, რომ მეჩვენებინა უფრო მეტად საქართველოს პერსპექტივით. იმიტომ რომ მაგ დროს ჯერ ეგეთი დაძაბული სიტუაცია არ იყო ჯერ უკრაინაში. მერე უკვე როცა პარიში წავედი ცურიხიდან, ზუსტად მაგ დღეს დაიწყო ომი და უცებ აი თავი ისე ვიბრძენი, რომ მართლა ანუ აი რას ვაკეთებ, საერთოდ რატო ვაკეთებ. ანუ აი ხო იცი რაღაც ყველანაირი გეგმა და მიზანი, რომ ცოტა კომიკურად მოგეჩვენება. და ნუ მაშინ გადავწყვიტე, რომ ყველა ვარიანტში რაღაცა რაღაცნაირად ეს ხმა, რომ თუნდაც ეს ვიდეო დაიდება პარიზის მოდის კვირეულის პლატფორმაზე, ეს ხმა რაღაცნაირად გამომეყენებინა და ჩემი მესიჯი ვიღაცებისთვის მიმეწოდებინა. ტვინი წარმომედგინა, რა ხდება ტვინში, ხო? აი ვთქვათ, რას ვხედავთ, ანუ რაზე ვფიქრობთ. ეს ვიდეოებიც ანუ ნელ-ნელა რო იმატებს ამ ეკრანზე, იმის იმიტაცია არის, ასე ვთქვათ, რომ უბრალოდ არც იცი რას უყურო, რომელს შეხედო, რაღაცა რაღაცას ფარავს, რაღაცა რაღაცაზე გადადის და რაღაცები ერთმანეთში რაღაც ირევა და აი ზუსტად რაღაცნაირად ჩემი იმ მომენტის რაღაც ფსიქოლოგიური მდგომარეობა მგონია, რომ ზუსტად გადმოვეცი ამ რაღაცა პატარა ვიდეოთ. არ წავსულარ შორ წარსულში. ვიდეოები და მონაცემები რაც შევაგროვა, ანუ ყველაფერი არის დღევანდელი, ანუ 2022 წლის შემდეგ გადაღებული, ანუ ყველაფერი. და ეგ იყო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ აი ეს ხდება ამ ყველაფრის პარალელურად. ანუ ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა. ამ წუთას, ზუსტად ამ წუთას, აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. მინდოდა, რომ რაღაცნაირად ძალიან მოკლედ მიმეწოდებინა რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია კონკრეტული აუდიტორიისთვის და ამ შემთხვევაში ალბათ აუდიტორია ყველაზე მეტად იქნებოდა ის ადამიანები, ვინც მუშაობენ მოდისფეროში სხვადასხვა ქვეყნებიდან და განსაკუთრებულად მინდოდა, რომ რუსულ მოდისფეროში მოღვაწე ადამიანებს ენახათ ეს და რაღაცნაირად და როცა აი მართლა მინდოდა, რომ უბრალოდ რაღაცნაირად შეხებოდა ყველა ადამიანს. და აი თითქოს რაღაცა ხო იცი აი მინდოდა, რომ ეს ვიდეო ყოფილიყო იმისთვის, რომ ადამიანებს ინტერესი გაჩენოდათ, რომ ამ საკითხს უფრო მეტად ჩაუღრმავდნენ. და არა ის, რომ რაღაცა მე ახლა შენ რაღაცა ძალიან დიდ ისტორიას მოგიყვები. ჩვენთვის, ქართველებისთვის ეს ყველაფერი არის ძალიან პირადული. ანუ პირადად გვეხება ჩვენ, ანუ ჩვენი ომი არის და მაგიტომ ვართ ჩვენც ესეთი, ანუ რაღაც ხმა ამაღლებული და მაგიტომ ვცდილობთ, რომ ყველას გავაგონოთ ხმა. მგონია, რომ აი თუნდაც ეს პოლიტიკა და ხელოვნება ზოგადად არ უნდა გაიმიჯნოს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მაგათი თანა არსებობა ერთად. თან ისიც გონია, რომ ყველა ხელოვანს და ზოგადად ყველა ადამიანს აქვს რაღაცა თავისი იარაღი, რითიც შეიძლება, რომ თუნდაც ამ ომში იბრძოლოს და არ არის ეს აუცილებელი, რომ რაღაცა მაინც და მაინც ავტომატი იყოს. ანუ ყველა ადამიანს, თუნდაც ხელოვანი იქნება თუ ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, ყველას აქვს რაღაცა თავისი ძალა, თავისი ხმა, რაც უნდა გამოიყენოს ესეთ სიტუაციაში. ანუ და ის, რომ ხელოვნება და მოდა უნდა გაიმიჩნოს პოლიტიკას და ომს, სრული აბსურდი მგონია. ესეთი რთული ზოგადად ბრენდისთვისაც, ჩემთვისაც მუშაობა მართლა არასდროს არ ყოფილა, რაც ეხა იყო. იმიტომ რომ აი მართლა ვერაფერზე, აი ზუსტად ეგ რაღაცის, რომ აი რატო ვაკეთებთ, რისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს. ანუ აი რაღაცა ხო ხდები კონცენტრაციასაც, რომ ვერ ახდენ, აი სულ ტელეფონში რო ხარ და სულ რაღაცა ახალ ამბებს რო უყურებ. ან მართლა წარმოუდგენლად რთული იყო ჩემთვისაც და ბრენდისთვისაც ამ პერიოდში მუშაობა. რა თქმა უნდა, მაშინვე გაიზიარეს ჩემი იდეა და ნუ ერთადერთი ის იყო, რომ მე ამ ვიდეოზე ძალიან რაღაც არ ვიყავი დარწმუნებული, რომ კარგი გამოვიდოდა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ექსპერიმენტი იყო და
Magito, რაღაც ბოლოს ამამდე არავის არ ქონდა ნანახი და იმართლა დედლაინს რო გადავწდით, უკვე იმერე ვანახე ბიჭებს და რა თქმა უნდა ყველას ძალიან მოეწონა და ყველამ ძალიან გაიზიარა ჩემი პოზიციაც და ისიც რომ რაღაცა აუცილებლად უნდა ვთქვათ, როცა შეგვიძლია რომ რაღაცა განცხადება გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, მოდის კვირეულის პლატფორმაზე. Რასაც ბევრი ადამიანი ნახულობს. ეს ვიდეო მარტო პლატფორმაზე არ იყო თვითონ ფიზიკური პრეზენტაციის დროს გაშვებული ქონდა და აი იმდენად ემოციური იყო ვიღაც ადამიანებისთვის, რომ აი მანდ მივხვდი, რომ რაღაცა თითქოს აი ის რაც მინდოდა გამოვიდა.